30 იუნის სპორტში ხანგრძლივი პაუზის შემდეგ მოსავლე ახალგაზრდობის შემოქმედებით ცენტრთან არსებულმა სტუდია ანაბანას აღსაზრდელებმა მაყურებლებს მუსიკალური ნომრები შესთავაზეს. ღონისძიება COVID რეგულაციების სრული დაცვით მიმდინარეობდა. როგორც ჩვენთან ინტერვიუში ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის განათლების, ძეგლთა დაცვის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროსმა ზურაბ დიბუამ აღნიშნა, ქალაქში არაერთი კულტურული ღონისძიება ჩატარდება. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედებითი ცენტრის დირექტორმა ნანუკა ხურჯიამ კი COVID პანდემიის უარყოფით გავლენაზე გაამახვილა ყურადღება. ხანგრძლივი პანდემიის შემდეგ, ხანგრძლივი შეწყვეტილი სიმღერის შემდეგ მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრთან არსებული სტუდია ანაბანას მოსწავლეებმა დღეს ფოთელმა ყურებელს ცოცხალი შესრულებით ქართული სიმღერები შესთავაზეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მათთვის, მათ ჰქონდა ძალიან დიდი მხარდამჭერა, მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მადლობა გადავუხადო ამ საღამოში მონაწილე ყველა მოსწავლეს, მოსწავლის მშობელს, მათ პედაგოგებს და ყველა დამსწრე საზოგადოებას, რომელმაც გადალახა შიში, დაძლია ის შიში იმისი, რომ ამ ვირუსის შიში და დღეს ჩვენი სტუმარი იყო. მოსწავლე ახალგაზრდობის შემოქმედების ცენტრმა წარმოადგინა პირველი სეტი მისი სამსერიანი კონცერტიდან. ეს იყო მუსიკალური საღამო, რომელიც წარმოადგენს სტუდია ანაბანას აღსაზრდელებმა, წინგელოდებათ ანაბანა და მზისგულის კონცერტი და ასევე ინკიბენკის კონცერტი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მონატრებულია უკვე ხალხი ამ ყველაფერს, თვითონ აღსაზრდელებიც, მშობლებიც და იმედი მაქვს, რომ აი ამ ყველაფერს არ გაგვიჩერებს პანდემია, რომელმაც უკვე ძალიან რთულად გადაიარა თითოეული ადამიანის ზურგზე და თითოეული ადამიანის ფსიქოლოგიაზე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ქალაქი საჭიროებს უფრო მეტ ლამაზ კარგ დღეებს და მისი აღსაზრდელები, რა თქმა უნდა, და მისი მომავალი თაობა. იმედი მაქვს, რომ ჩვენ ყველაფერს მოახერხებ და შეგვიწყობს ხელს ჯამთელობაც. ჩვენს ქალაქში კიდევ ერთი საინტერესო ღონისძიება გაიმართა, ანაბანას შემაჯამებული კონცერტი. მართლაც ეს არის საინტერესო, კარგია, რომ ბავშვები აკეთებენ თავიანთ შესანიშნავ გამოსვლებს. გვიხარია, რომ ჩვენს ქალაქს ყავს ასეთი შესანიშნავი ჯგუფები და კიდევ ბევრი ასეთ საინტერესო ღონისძიებას შემოგთავაზებ ჩვენი ქალაქის ამ კულტურის წარმომადგენლები. აღსანიშნავია, რომ კონცერტმა მაყურებლის დიდი მოწონება დაიმსახურა. 3 ივლისს კი ანაბანასა და მზისგულის ერთობლივი ღონისძიება გაიმართება.